კადუცეუსის სიმბოლო წარმოადგენს კვერთხს, რომელიც ორ გველთან არის გადახლართული, ხშირად ზემოდან ფრთებით. შეუძლებელია კადუცეუსის გამოჩენის ზუსტი დროის დადგენა, თუმცა მაინც აშკარაა, რომ ეს წარმოუდგენლად უძველესი სიმბოლოა. ის გვხვდება ძველი ინდოეთისა და ძველი ეგვიპტის, ფინიკიისა და შუმერის, ძველი საბერძნეთის, ირანის, რომისა და ზემო ამერიკის ძეგლებზეც კი. მნიშვნელობები და სიმბოლიკა. ორი გველი, დუალურობა, ინი და იანი, ფემინური და მასკულინური, სიცოცხლე და სიკვდილი, კონფლიქტი და ჰარმონია. კვერთხი, ჯოხი, სამყაროს ღერძი, ენერგია, კავშირი ცასა და დედამიწას შორის. ფრთები, სული, მოძრაობა, სიჩქარე. ტრანსფორმაცია. ყველაფერი ერთად საპირისპიროთა ჰარმონია, ძალათა ბალანსი, ტრანსფორმაცია, ცოდნა, განკურნება. კადუცეუსის ღერძი სიმბოლურად ასოცირდება სიცოცხლის ხესთან, სამყაროს ღერძთან, ხოლო გველები დაკავშირებულია ბუნების ციკლურ ხელახლა დაბადებასთან, უნივერსალური წესრიგის აღდგენასთან, როდესაც ის ირღვევა. ხშირად ეს სიმბოლო ეშლებათ სამედიცინო სიმბოლოში. ნამდვილი სამედიცინო სიმბოლო არის ასკლეოპოსის კვერთხი, სადაც არის მხოლოდ ერთი გველი.